მსოფლიოს ბირჟებზე ოქროს ფასი უნციაზე 2953 დოლარს შეადგენს, რაც ნიშნავს იმას, რომ ერთი გრამი ოქროს ფასი 95 დოლარია. ოქროს ფასის ზრდას წინ უძღოდა მზარდი სავაჭრო დაძაბულობა. აღნიშნული პირველ რიგში გამოწვეულია ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის მიერ ალუმინსა და ფოლადის იმპორტზე 25%-იანი გადასახადის დაწესებით. ამასთანავე ტრამპმა დაანონსა დამატებითი ტარიფების დაწესება, რაც ფინანსურ ბაზრებზე გაურკვეველ და არასტაბილურ გარემოს ქმნის. მსოფლიო ბაზრებზე გაზრდილი ფასები ცხადია საქართველოზეც აისახა. შევეცადეთ გაგვერკვია თუ რა ფასები აქვს ოქროს მარნეულში. შედეგად კი არც ისე დაბალი ფასები დაფიქსირდა. მაგალითად, ამჟამად 585 სინჯის მქონე ოქროს ერთი გრამი 210 ლარად იყიდება ქალაქ მარნეულში. აღსანიშნავია, რომ ბოლო 11 წლის მანძილზე ოქროს ფასი ხუთჯერ გაიზარდა. კერძოდ, 2014 წელს საქართველოში 585 სინჯის მქონე ოქროს ერთი გრამი 42 ლარს შეადგენდა.